გისინი ანუ? აი ის სადღაც ორი თვის წინ არა კაცო. ნუ ერთი თვე იქნება ალბათ. ნუ ყვინხარ. კარები მიხურეთ მაინც. გახურე რა არ დაი. შემოვდი. მოვდივარ კაცო. და თითქოს ამბოა. ჩემო კაცო. დაი დედიკო, მოღი რომ მოდი. ჩუ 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 ჩუ. ბიჭო, ბაჩუ, ბილი, გაჩე. აი ხა რისი გეშინია? გაწნარდი. რისი გეშინია ბიჭო, რისი ცუდ ამდენი ჭიდავა და ფეხი ამოუვარდა ეხლა და ძლივს თათის რასაცოდავი. ოი, ნანახი როგორ აქ ღმერთო, რა ცოდვაა. ცარიელი ძვლებია საწყალი კიდე ეზუგოდა. დედაჩემს გავატანე უკან ექიმთან და ასე უთხრეს, რომ თურმე ნემსი მოხვედრია კუნთში და აგიტო დადიოდა ასე. ზოგადად გამოსაკვლევია თუ რა ჭირს რეალურად. ანალიზები აქვს გასაკეთებელი, ეხოსკოპია, რომ ზუსტად დადგინდეს რა ჭირს. აცრილი არის, რა თქმა უნდა, ყველაფერი გაკეთებული აქვს, მაგრამ ან სიმსივნე აქვსო, ან რაღაც ინფექციაო, არ ვიცი.